1 აპრილიდან არასრულწლოვანის მიერ ჩადენილი უკანონო ქმედების გამო მშობელი ან კანონიერი წარმომადგენელი 100-დან 300 ლარამდე დაჯარიმდება. მათ შორის საუბარი არის ბავშვის მიერ 112-ში განხორციელებულ არამიზნობრივ ზარზე, ნარკოტიკული ნივთიერების ექიმის დანიშნულების გარეშე მოხმარებაზე. მშობელს ჯარიმის გადახდა მოუწევს ასევე არასრულწლოვნის მიერ ცივი იარაღის ტარების, ხულიგნობის ან ვანდალიზმის ჩადენის შემთხვევაში. სამართალდარღვევის განმეორებით ჩადენის შემთხვევაში კი ჯარიმა 500 ლარი იქნება. ვიტყოდი, რომ სავსებით დროული არის, დღევანდელი რეალობა მოითხოვდა ამ ტიპის ცვლილებების განხორციელებას. სამოქალაქო წესით ისედაც მშობელს მეორეს ეკისრებოდა მის გზრუნველობის ქვეშ ბავშვის მიერ განხორციელებულ ქმედებებთან დაკავშირებით სამართლებრივი პასუხისმგებლობა და აღნიშნული ნორმა მოაწესრიგებს დღევანდელ რეალობაში არსებულ მდგომარეობას, თუ არასრულწლოვანის მიერ განხორციელებულ სამართალდარღვევის საქმეებზე მშობელი აგებს პასუხს კანონით დადგენილი კრიტერიუმების ფარგლებში. ეს კანონი აი აქამდესაც ნამდვილად ყოფილიყო მიღებული და ვინც მშობელს უნდა დაიკისროს ვალდებულება, ვის ამღრძელს, შეიძლება მშობელი არ ყავდეს სასული იყოს საზოგადოებრივ ასადმე, ვის ამღრძელს, ვინც ზრდის ამბავს, მათ უნდა აგონ პასუხი აუცილებლად აი იმ ბავშვზე და იმ შვილზე, რომელიც ასე არასერიოზულად იქცევა და კანონებს არ